საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო უნისეფთან და საერთაშორისო ექსპერტებთან თანამშრომლობით მოსწავლეთა სკოლის მიღმა დარჩენის პრევენციის რეგულაციებს აძლიერებს. რაც უფრო კონკრეტულად გულისხმობს, რომ პირველად სასწავლო პროცესში ჩართულობის მონიტორინგის მექანიზმი ამოქმედდა. სამინისტრომ კი ამ მიმართულებით კონკრეტული რეგულაციები დააწესა. უფრო მეტ დეტალს ჩვენი სტუმრის განშევიტყვებთ. დილის შოუს სტუმარია საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე ქალბატონი ეკატერინე დგებუაძე სტუმარ სტუდიაში ველოდებით. მობძანდით. შუადღე მშვიდობის. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ესეთი მნიშვნელოვანი და საჭირო თემაა და საინტერესო რაც მთავარია მშობლებისთვის, თუმცა სანამ უშუალოდ მონიტორინგის მექანიზმებსა და გაძლიერებულ რეგულაციებზე ვისაუბრებთ, მანამდე საინტერესოა, რატომ გახდა საჭირო, რომ ეს რეგულაციები გაძლიერებულიყო და რაღაც მონიტორინგის სისტემა შექმნილიყო? რა ხარვეზი იყო ადრე, ხო? კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ინტერესისთვის. განათლების სამინისტრომ დაიწყეთ ეს მოსწავლის ზრუნვის ნაწილზე ძალიან აქტიური ღონისძიებების განხორციელება. მოგეხსენებათ, ჩვენ ასე ვთქვათ, პირველი ნაბიჯი, რაც გადავდგით, ეს იყო სკოლის მიღმა დარჩენილი ბავშვების იდენტიფიცირება მოვახდინეთ და ავაწყეთ მონიტორინგის სისტემა, რომლის დახმარებითაც ჩვენ უკვე ვიცით სკოლის მიღმა დარჩენილი ბავშვები ვინ არიან, სად არიან და მუშაობთ ასევე აი ამ სტატისტიკური მონაცემების უფრო მეტ დახვეწაზე, ასე ვთქვათ. მეორე მიმართულება ეს არის, რომ რაც გამოცდილებამ გვიჩვენა, ეს არის სკოლის მიღმა დარჩენის მაღალი რისკის ქვეშ მყოფი ბავშვები. და ვინ არიან ეს ბავშვები? ბავშვები, რომლებიც აცდენენ სკოლას უმიზეზოდ და არ ვიცით ის მიზეზები, რატო აცდენენ ეს ბავშვები სკოლას. შეიძლება ბავშვთა შრომაში არიან ჩართულები, შესაძლებელია გარკვეული არის სოციალური ფაქტორებია, შეიძლება ძალადობის გარკვეული ნიშნები არსებობს. ჩვენ არ ვიცით, რა ხდება იმის იქით. არსებულ ჩანაწერში ეწერა, რომ მოსწავლე შეული 90 დღე, ანუ მთელი სასწავლო წლის ნახევარზე მეტი გაცდინოს, ისე რომ კი შეიძლება დამრიგებელი ურეკავდეს მას, კითხულობდეს რაღაცა პერიოდის განმავლობაში, მაგრამ ამის მონიტორინგი არ არსებობდა. ამიტომ სწორედ არსებული დოკუმენტი გულისხმობს იმას, რომ არის ესეთი ჩანაწერი, დამრიგებელი ვალდებულია 10 დღის განმავლობაში მოახდინოს მონიტორინგი და ინტერვენცია, ანუ ჩარევა, კომუნიკაცია მოსწავლესთან და მშობელთან იმისთვის, რომ ერთის მხრივ დადგინდეს მისესები და მეორეს მხრივ დაეხმაროს მოსწავლეს იმისთვის, რომ დაბრუნდეს სკოლაში. სწორედ 10 დღის მერე მას უწევს დაწეროს ანგარიში, რას ასე ვთქვათ, საქმიანობა გაწია მიმართულებით და უკვე აგრძელებს, თუმცა მე-20 დღეს თუ ეს პროცესი, ასე ვთქვათ, მისი ჩართულობა არ იყოს საკმარისი იმისთვის, რომ მოსწავლე დაბრუნდეს სკოლაში, ერთვება სოციალური მუშაკი. და აი აქ მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო, რომ ესეც არის ძალიან კარგი სიახლე განათლების სისტემაში, რომ აპრილის თვიდან ჩვენ უკვე ყავს განათლების სოციალური მუშაკები. აქამდე განათლების სამინისტროს არ ყავდა ესეთი თანამშრომელი, არ აღიარებდა სისტემა განათლების სოციალურ მუშაკს და ესეც არის წინ გადადგმული ნაბიჯი იმისკენ, რომ კიდევ ერთი ინსტიტუცია გაჩნდა, რომელიც ეხმარება და დაიცვას ბავშვის განათლების. ხო, აი რა ევალება კონკრეტულად განათლების? მისი უფლება არის იმუშაოს სკოლასთან, დაეხმაროს სკოლა სხვადასხვა ღონისძიებების, ასე ვთქვათ, დაგეგმვაში, განვითარებაში, ბავშვის საჭიროებიდან გამომდინარე ხელი შეუწყოს სკოლას და რეკომენდაცია მისცეს, როგორ ითანამშრომლოს და რაც თავარია ოჯახთან თანამშრომლობა. მას შეუძლია ოჯახში მივიდეს და იდენტიფიცირება მოახდინოს იმ საჭიროების, რაც ხდება და ანალიზი გააკეთოს იმ გარემოში, სადაც ბავშვი იზრდება. და რა თქმა უნდა, მას აქ უფლება, თუ რისკის ქვეშ დგას მოსწავლე, ან ბავშვი ნებისმიერი, მას აქ უფლება რეფერირება მოახდინოს მეურვეობა მზრუნველობის ორგანოში, რომელიც უკვე სხვა დონეზე ჩაერევა და დაიცავს უკვე არა მარტო მოსწავლის უფლებას, არამედ ბავშვის უფლებას. მე როგორც ვიცი, ადრე იყო თქვენ 90 ღიანი შუალედი ახსენეთ, თუ ბავშვი 90 დღის განმავლობაში სკოლაში არ მიდის, ის რჩება სკოლის მიღმა. თუმცა თუ ამ 90 დღის განმავლობაში ერთხელ მივიდოდა, მაშინ ათვლა თავიდან იწყებოდა, ხომ? და ბავშვი არ ირიცხებოდა. იგივე პრინციპია ეხლაც, ოღონდაც ეს დავწიეთ 45 დღეზე, ამან გამოიწვია შფოთვა. უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ საერთოდ არაფერი არ ხდებოდა 90 დღის განმავლობაში. ჩვენ არ უნდა დაველოდოთ და დრო, ასე ვთქვათ, დრო არაფერს არ მოგცემს, რომ დაველოდოთ. ჩვენ
აქტიური ქმედ აქტიურ ქმედებაზე უნდა გადავიდეთ, ჩარევაზე გადავიდეთ და ბავშვის როგორც განათლების ისე ნებისმიერი სახელმწიფოს მიზეზების პოვნის შესწავლილი უნდა გახდეს პრობლემა. რა თქმა უნდა, დღეების რაოდენობა არაფერს არ გვაძლევს. თუ ჩვენ საერთაშორისო გამოცდილებას ნახავთ 45 დღეც ბევრია, მაგრამ ჩვენ ამისთვის პირველ ნაბიჯებს ვდგამთ. სისტემა ვითარდება იქითკენ, რომ დავიცვათ, სკოლა გახდეს უფრო სოციალური გარემო, საინტერესო გახდეს და ბავშვმა თავი დაცულად იგრძნოს. ჩვენი მიზანი არის, რომ რაღაცნაირად ჩარევა მოახდინოთ, დაუფიქრდეთ იმაზე, რატო არ დადის. იქნება სკოლაში არის პრობლემა, მოსწავლეებშია პრობლემა, სასწავლო გარემო არ არის მისთვის საინტერესო, ამიტომ სკოლომაც მნიშვნელოვანი ნაბიჯი უნდა გადადგას. აქ არის ორივე მხარე, როგორც ოჯახი, კანონიერი წარმომადგენელი, ასევე სკოლის პასუხისმგებლობას და ნელ-ნელა ჩვენ გვჭირდება გარკვეული დრო იმისთვის, რომ ეს ყველაფერი გავაცნობიეროთ, სისტემურად დაალაგდეს, გავითავისოთ ეს პასუხისმგებლობა და ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები არის გადასადგმელი. იცით რა მაინტერესებს, ეს სიახლეები რაღაც უცხოურ გამოცდილებაზე დაყრდნობით შემუშავდა, ანუ რა იყო ამ შემთხვევაში თქვენთვის სახელმძღვანელო? კი ბატონო, ჩვენ რა თქმა უნდა, მე მინდა UNICEF-ს გადაუხადო დიდი მადლობა, მან არაერთი ექსპერტი ჩამოვიდა ჩვენთან ერთად იმუშავა, გვაქვს დოკუმენტი, მთელი სარეკომენდაციოს, რომელიც უფრო მეტად ხისტია. აქ არის საუბარი იმ რეკომენდაციაში, როგორ უნდა აეწყოს საინფორმაციო ბაზები, ყოველი დღე როგორ გაიწეროს, რა ქმედების მერე რა უნდა გაკეთდეს. ამიტომ ვიძახი, რომ ჩვენ ჯერ არ ვართ მზად ესეთი ხისტი დოკუმენტი და ასე ვთქვათ შევქმნათ. ამიტომ ნელ-ნელა უნდა წავიდეთ იმისკენ, რომ სრულყოფილი ასე ვთქვათ სოციალური პაკეტი შევქმნათ სკოლას და მოსწავლეს. და სწორედ და იმის თქმა მინდა, ეს იყო UNICEF-ის და UNESCO-ს ექსპერტები და შემდეგ იყო სარეკომენდა კიდევ ერთი ექსპერტი, რომელმაც გვითხრა და გვირჩია ასევე ის პროგრამები, რომელიც ამ ბავშვებისთვის უნდა განხორციელდეს, როგორ უნდა იყოს ორგანიზებული. შესაბამისად, სწორედ საერთაშორისო ექსპერტების, UNESCO-ს და UNICEF-ის ექსპერტების რეკომენდაციები. ეს ადამიანები კონკრეტულად ვინც ამ კუთხით იმუშავებენ, ნუ სიტყვაზე ვთქვათ, თითო ადამიანი ეყოლება თითო სკოლას, ხო? დაახლოებით. ნახეთ, ესენი იქნებიან ბავშვების მეგობრები, ანუ ბავშვების წარმომადგენლები, ესე ვთქვათ, იმ სივრცეში, სადაც არიან, ხო? ანუ მოსწავლეების უფლებების დამცველი. აუცილებლად. მე ვახსენე სოციალური მუშაკები, ჩვენ პირველი ნაბიჯი გადავდგით, ეხა ყავს 60-მდე სოციალური მუშაკი, გადავანაწილეთ, აი პირველად ვახდენთ, აი ამ გამოცდილებას ვიღებთ, როგორ და რანაირად უნდა მოხდეს ამის დაორგანიზება. ვეცადეთ თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში გადაგვენაწილებინა, ეს არის პირველი ნაბიჯი და რა თქმა უნდა ნელ-ნელა სოციალური მუშაკების რაოდენობა განათლების სისტემაში გაიზრდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გამოწვევები არის იმისთვის, რომ ბავშვის უფლებები დავა. საინტერესო, როგორ მიიღებენ ოჯახები, არა? ხო, აი ბავშვის, ანუ ახლა ბოლო პერიოდში სოციალურ ქსელში გავრცელებული ვიდეოები, ეს ბევრი მითქმა-მოთქმა იყო და ბევრი პრობლემები ამ კუთხით არის, ხო? აი თუნდაც ბავშვებში მორიგების არის ფსიქოლოგების სიტყვაზე არ ყოფნის ჩართულობა ნაკლები და ასე შემდეგ და ბევრი პრობლემაა რა და ამ კუთხით ახლა მე რასაც გისმენთ, სიტყვაზე ჩემთვის ძალიან საინტერესოა, ესე იგი ჩემთვის როგორც მშობლისთვის საინტერესოა ის ამბავი, რომ კონკრეტული ერთი ადამიანი იქნება სიტყვაზე ამ შემთხვევაში სპირობითად რო ვთქვათ, რომელიც იმუშავებს სკოლასთან ჩართული და აი ამ ბავშვის პრობლემას, ეს იქნება სოციალური პრობლემა, იქნება ძალადობა, თუნდაც ოჯახში თუ რაღაცა, ამის აღმოფხვრისთვის იარსება. ბატონო, ეს იდენტიფიცირებისთვის და შემდეგ. საინტერესო არის ის, რომ ჩვენ ასევე გვაქვს ფსიქოლოგიური ცენტრი, ფსიქოლოგების ჯგუფი და სწორედ აი ამ ჯგუფს მივაბით სოციალური მუშაკები, იმიტომ რომ ეს უნდა იყოს თანამშრომლობითი და თუ პრობლემის იდენტიფიცირება მოხდება ისე, რომ სკოლა ვერ ხედავს, მაგრამ სოციალურმა მუშაკმა დაინახა და საჭიროა ფსიქოლოგის ჩართულობა, ისინი თანამშრომლობის ფარგლებში შეძლებენ ინფორმაციის გაცვლას, ერთად დაგეგმვას იმ პროცესების, რაც არ ის გზა, რაც უნდა გაიარონ. ამიტომ სწორედ მიზანმიმართულად სოციალური მუშაკების საქმიანობა მივაბით ფსიქოლოგიურ ცენტრს. ვიცით რა არის კიდევ ძალიან საინტერესო, ახლა გამიჩნდა შეკითხვა, როცა ახლა საუბრობ და ოჯახებმა როგორ მიიღეს ნეტა ეს სიახლე, ანუ მათთვის რამდენად მისაღები აღმოჩნდა, თუნდაც აი ეს სოციალური მუშაკის დამატება, ასე ვთქვათ, ინსტიტუტის შექმნა, რომელიც შეიძლება რომ სახლშიც მივიდეს იმისთვის, რომ რაღაც პრობლემა გაარკვიოს და შემდეგ აღმოიფხვრას, ხო? არის ან მშობლები, რომლებმაც პოზიტიურად მიიღეს, პირიქით უხარიათ ისიც და ისიც. ისიც, ან ორივეა,
ეხა ბავშვი რომელიც არის მაგალითად სეზონურ შრომაში ჩართული და სოციალური მუშაკი მივა და ეტყვის უკაცრავად თქვენმა შუმა სკოლაში უნდა იაროს ის მშობე მასთან ესეც არის ნახეთ მას არასდროს არ ქონია შეხება სოციალურ მუშაკთან ამიტომ ვიძახი რომ ჩვენ გვჭირდება გაზრდა ჩვენი ცნობიერების ამ მიმართულებით და ესეთი ინსტიტუტების არსებობის შესახებ უნდა ქონდეთ მეტი ინფორმაცია და ცნობიერება და მნიშვნელოვანია მოსწავლის სტატუსის შეჩერების შემთხვევაში მისი აღდგენა ხდება მშობლის დაუყოვნებლივ ხდება. ადრე არ იყო ხომ ასე? ხო, ადრეც. თან რაღაც გარკვეული ეტაპების გავლის შემდეგ თუ უმიზეზოდ აცდენს ბავშვის სკოლას, ამ შემთხვევაში ხდება შეჩერება, ხო? რა თქმა უნდა, მხოლოდ ამ მიზეზის გამო. კი ბატონო. ხო, მაგრამ სოციალური მუშაკი თუ გამოიკროს, თუნდაც აი სეზონური მუშაობა, ხო? ზოგიერთი ოჯახისთვის ეგ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. შეიძლება სხვა კუთხით ვიდაოთ, რომ აი რამდენად ბავშვის უფლებები, ხო? მაგრამ ბავშვი ამაში ჩართულია, შეიძლება შეთანხმებულად არის, მაგრამ ის ფიზიკურად მუშაობს და მაინც ასე თუ ისე მისი უფლებები გარემოდან გამომდინარე ირღვევა, ხო? მაგრამ თუ ეს მოხდა, თუ სოციალური მუშაკი ჩაერთვა მაგას, შესაძლებელია რომ ამ ოჯახს რაღაცა კუთხით მიეცეს საშუალება, თუნდაც ბავშვს ისევ მიეცეს საშუალება, რომ ეს სტატუსი აღიდგინოს, რა და რა თქმა უნდა, მეორე დღესვე მაგალითად მშობლის განცხადების დაწერისთანავე როგორც კი მშობელი განცხადებას დაწერს და მივა ბავშვის სკოლაში, იმ დღესვე აღუდგება მას ეს სტატუსი. იცით რისი თქმა მინდა, რომ სტატუსის შეჩერება ჩვენთვის არ არის მიზანი. მიზანი არის სწორედ ის გზა და ინტერვენცია, რომელიც უნდა განხორციელდეს. შობელმა უნდა იცოდეს, რომ გარკვეული პერიოდის მერე თქვენ შვილს სტატუსი შეუჩერდება, მაგრამ მანამდე არ მოგასვენებ და ბავშვის უფლებებისთვის ჩვენ მიმუშავებთ, რომ სკოლაში მოვიდეს. მაგრამ მასაც ჭირდება ალბათ ცნობიერების კუთხით მუშაობა, რომ გააცნობიეროს განათლების მნიშვნელობა და ღირებულება და რა თქმა უნდა სკოლა ყოველთვის ღია. ეს არის კონსტიტუციით გარანტირებული უფლება, რომ ყველა ადამიანმა, ვინც საქართველოში ცხოვრობს, ყველა ბავშვმა მიიღოს განათლება. და სწორედ ეს ჩარევები ხდება იმისთვის, რომ ეს უფლება იყოს დაცული. და აუცილებლად გვერდს ვერავლით კოვიდის თემას. ჩვენ ვიცით, რომ მასწავლებლები გარკვეული ინტერვალით იტესტებიან. რა მდგომარეობა გვაქვს ამ მხრივ? რამდენად ხშირია დადებითობის მაჩვენებელი, იმიტომ რომ ქვეყანაში, როგორც მივხვდით, ცოტა ზრდის ტენდენცია გვაქვს შემთხვევების, ახალი შემთხვევების. სამწუხაროდ ესეა, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ყოველდღიური სტატისტიკა სკოლებთან მიმართებაში. ერთის მხრივ სულ ამას ვაჟღერებთ, რომ მონიტორინგის სისტემა ავაწყეთ და მონიტორინგი იმ მიმდინარეობს სკოლებში. ეს არ არის მივედი ვნახე, შევხედე და უბრუნდი. აქ მთელი მონიტორინგის ინსტრუმენტია, რომელიც მე ელექტრონულად უნდა გადაიტანოს იმ ადამიანმა, ვინც მიდის მონიტორინგზე და ჩვენ ამას უყურებთ. ეს ერთი ნაწილია, გარდა ამისა, რომ სკოლები არიან აღჭურვილი ყველა იმ რესურსით და აქ არის საუბარი, როგორ ვიცავთ აი ამ წესებს. ერთის მხრივ ვცდილობ, რა თქმა უნდა, გამოწვევები არსებობს, მაგრამ რეკომენდაციის საფუძველზე სკოლა ცდილობს, რომ ის ხარვეზე გამოასწოროს. მაგრამ აქ არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომ თვითონ საზოგადოების ცნობიერება. და არ ვიცი, თქვენი ეთერითაც მინდა ვისარგებლო და მიუმართო, რომ თუ გვინდა, რომ ჩვენმა შვილებმა სკოლაში იარონ, არ დაიხურო სკოლები და არ გადავიდეთ დისტანციურ სწავლებაზე, მათთვის მნიშვნელოვანია სოციალიზაცია, სკოლაში სიარული, მეგობრებთან ურთიერთობა, საკლასო ოთახში ჩატარებული გაკვეთილი და ცოცხალი ინტერაქცია. ამიტომ რაღაცნაირად მაქსიმალურად ის წესები, რომელსაც გვიწესებს ჯანდაცვის სამინისტრო, დავიცვათ იმისთვის, რომ ჩვენი შვილები დავიცვათ, ჩვენი ოჯახის წევრები დავიცვათ. ეს არის ჩვენი თხოვნა განათლების სამინისტროსი და რა ვიცი, მაქსიმუმს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ბავშვები დარჩნენ სკოლაში, მაგრამ ეს არის დამოკიდებული ეპიციტუაცია. თუ შემთხვევების მატების ტენდენცია შენარჩუნდა, შესაძლებელია, რომ დღის წესრიგში დადგეს სასწავლო დაწესებულებების კვლავ ონლაინ რეჟიმზე გადასვლის საქმე. ყველაფერი შესაძლებელია, მაგრამ არ შემილი ეხლა ზუსტი პასუხი გაგცეთ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ჩვენ წერტილოვნად მართავთ. რას ნიშნავს წერტილოვანი მართვა? იმ შემთხვევაში, თუ სკოლაში დაფიქსირდა ან ოჯახის წევრს, მოსწავლის თუ მასწავლებლის ადმინისტრაციის წარმომადგენელს დაუფიქსირდა კოვიდი, იმ წუთას ეს ინფორმაცია მიდის ჯანდაცვის სამინისტროში და შესაბამის უწყებაში და სწორედ ეპიდემიოლოგები იღებენ გადაწყვეტილებას, რომ კონკრეტულად მთლიანად სკოლა დაიხუროს თუ საკლასო ოთახი გადავიდეს დისტანციურ სწავლებაზე. ამ შემთხვევაში ეს გადაწყვეტილება და ამას ვეძახი წერტილოვან დახურვას. შესაძლებელია იყოს
ამიტომ გვაქვს სკოლები, რომლებიც სრულად ორი კვირის განმავლობაში ხურებიან და არიან სკოლები, სადაც მხოლოდ საკლასო ოთახები გადადიან დისტანციურ სწავლებას. კი ბატონო. და 4-დან სრულად რამდენად მზად არიან ამისთვის? კი ხო. და 4-დან 11 მაისამდე მთელ საქართველოში უქმეთღეები გამოცხადდა. ხშირად ისმის ეს შეკითხვა, ეხება თუ არა ეს დასვენების დღეები სკოლებსა და უნივერსიტეტებს და როგორი იქნება სკოლებში ჩვენი სწავლება? I'm going to go to the next one. დიდი მადლობა.